Schwerpunkte das Rulde Autos Aktionen Treffer Gorten Zentralur Magistralse Gamtenisas Toyota Markis Automobilismus Rollmassage Werda Imorchila Xis Savalinats Elidanga David Adamo Brunda Das Schafft Automobilchim Judomik Idevot Him Xavri Romlebit Sastraposa Medizino Dachmare Bisman Kanam Savadam Oposhiga Daiwana Medikose Bisinformatit Patientes Chautar Tatschesabamisi Kamokolebida Klinikidan Gaet Ennen Ertitimadgani Uchio der Tavist Kevils Gulis Revischegs Nebas Pirgebinebas აღნიშნავდა და რომ ავარიის დროს მიიღო თავის ტვინის ტრავმა ავადმყოფი იქნა გასინჯული ნევროლოგის მიერ იქნა გასინჯული ქირურგის მიერ აღენიშნებოდა სხეულის ზოგადი დაჟეჟილობა ჩაუტარდა მუცლის ღუს ეხოსკანირება თავის ტვინის კომპიუტერული ტომოგრაფია დაესვა დიაგნოზი თავის ტვინის შერყევა მიუხედავად იმისა რომ პაციენტი იყო ინფორმირებული თავის დიაგნოზის შესახებ მოსალოდნელი გართულებების შესახებ მან კატეგორიული უარი განაცხადა სტაციონარულ მკურნალობაზე და მოითხოვა ბინაზე გაჩერება. ორი პაციენტი იქნა მიღებული ქირურგის მიერ, აღენიშნებოდა მარჯვენა წვივის მიდამოში რბილი ქსოვილების ზედაპირული დაჟეჟილობა, ეს დაზიანებული ფეხი იქნა დამუშავებული ქირურგის მიერ და ისიც აგრეთვე სათანადო რეკომენდაციებით იქნა გაწერილი ბინაზე. მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლის მეხუთე ნაწილით მიმდინარეობს.